Ben ra mekanizms xedavt Tatunashvilis da aseve ori kidev gadatsebulis Tatunashvilis shemtkhovashi samtsukharot misi tsxedris gadmotsemaze laparaki da im ori mokalakis dasaxsnelat okupirebuli territoriida. Ცხადია რომ ძალიან ძიმე სურათია, ადრე ჩვენ თუ საუბრობდით ვთქვათ ინციდენტებზე, როდესაც ხდებოდა ჩვენი მოქალაქეების გატაცება და მათი დაპატიმრება მარიონეტული რეჟიმის მიერ, ახლა უკვე გვაქვს სავალალო სურათი, როდესაც რეალურად გარდაცვლილია მოქალაქე ჩვენი სამხედრო და რომლის ცხედრის ასე ვთქვათ გადმოცემაც არ ხერხდება და ოჯახს არაძლევენ საშუალებას დაიტიროს საკუთარი ოჯახის წევრი. რა თქმა უნდა, ახლა ისეთი საშუალებები 100% ეფექტური რთული მოსაძებნია, თუმცა არის რამდენიმე მნიშვნელოვანი გზა, რომელსაც შეიძლება მიმართო და რა თქმა უნდა მაქსიმუმი გააკეთო იმისთვის, რომ მიიღო შედეგი. მაგრამ ჩვენ ვახო კარგი იქნება ვისაუბროთ იმაზეც, თუ რატო მივედით ზოგადად. კი, ჩვენ ამასაც შევეხებით, ჩვენ წინა სტუმართანაც ვისაუბრეთ და თქვენი აზრიც მაინტერესებს ბუნებრივია, მაგრამ ჯერ გითხარით რა არის ეს ზე. Ну, რა თქმა უნდა, ახლა ამ ყველაფრის უკან რომ რუსეთი და რუსებიდგანან ამას არ უნდა ასე ვთქვათ, დიდი მითქმა-მოთქმა ამას პირდაპირ მარიონეტული რეჟიმიც აღიარებს, რომელიც გეუბნება პირდაპირ ოცხედარს ოჯახს ვერ მიცემენ იქამდე, სანამ რუსეთთან არ გაარკვევენ ურთიერთობას, სადაც როგორც იძახიან არის გაგზავნილი გარკვეული საბუთები, საიდან როგორც ჩანს ელოდებიან ასე ვთქვათ ნებართვას, მაგრამ რითია ეს ყველაფერი გამოწვეული? დიდი ალბათობით, რა თქმა უნდა, ცხედრის გადმოცემა არ უნდათ, იმიტომ რომ ამან შეიძლება კიდევ ერთხელ დაადასტუროს ის ეჭვები საფუძვლიანი, რომელიც ყველა ჩვენგანს გააჩნია, რომ ადგილი ჰქონდა რეალურად ჩვენი სამხედროს წამებას. და შედეგად მოხდა მისი გარდაცვალება. ეხა აქ დგება კიდევ ერთი საკითხი, რა შეიძლება გააკეთდეს? რა თქმა უნდა, ძალიან რთულია გაუკეთო მობილიზება ყველაფერს მაშინ, როდესაც აი სწორედ ასეთ კრიტიკულ ვითარებას აწყდები. ჩვენი ხელისუფლება ეს ბოლო წლებია ძირითადში არის ხოლმე იძულებით რეაქტიული მთელ რიგ პრობლემებზე. მაგალითად, როდესაც მოხდა 82-ის მკვლელობა, ფაქტურად ვიდეო ფირი ვიხილეთ ყველამ, როგორ კლავს კონკრეტული ადამიანი ასე ვთქვათ ეგრეთ წოდებულ ადმინისტრაციულ საზღვარზე ჩვენს მოქალაქეს. დღეს გვაქვს შედეგი, როდესაც რეალურად ვიგებთ, რომ გარდაცვლილია ჩვენი მოქალაქე, ასევე ბატონი ტატუნაშვილი და რეალურად ხედავთ იმას, რომ რა თქმა უნდა, ახლა ხელისუფლება გარკვეულ ზომებს იღებს, ხო, განცხადებები გავრცელდა საერთაშორისო დონეზე, ვთქვათ, მოხდა ჩვენი მეგობრების გააქტიურება, მაგრამ მოდი შევხედოთ იმასაც, რომ რეალურად საქართველოს ბოლო წლებია საერთაშორისო რადარებიდან გაქრა, იმიტომ რომ არაერთი შემთხვევა იყო, როდესაც საშუალება იყო იმისა, რომ ჩვენი ოკუპაციის თემა არათუ გააქტიურებულიყო, არამედ გაცილებით უფრო მაღლა აწეულიყო საერთაშორისო და დღის წესრიგში, თუმცა ალბათ დამეთანხმებით, როდესაც იყო მაღალი დონის შეხვედრები, მათ შორის იგივე, როდესაც მაღალ დონეზე გამართა შეხვედრები შეერთებულ შტატებსა და რუსეთს შორის, იგივე, როდესაც ჩვენ საუბრობთ სხვადასხვა მაღალი დონის შეხვედრებზე, ასევე ევროპელი ლიდერების და ევროკავშირის წარმომადგენლების რუსებთან, ოკუპანტ ქვეყანასთან, ფაქტიურად მუდმივად იყო საუბარი და ნახსენები იყო უკრაინის ოკუპაცია, საქართველოს საერთოდ ნახსენები არ იყო. ამას ვერ აკეთებს საქართველოს ხელისუფლება თუ ამას არ აკეთებს? ამას მე მინდა გითხრა, რომ პოლიტიკა, რომელიც არის ამორჩეული ქართული ოცნების მიერ ბოლო წლებია, პირდაპირ ხედავთ, რომ რუსეთს გაცილებით უფრო მეტი საშუალება მისცა იმისა, რომ ღიად დაგვწინოს, აბუჩათ აგვიგდოს და ამ შემთხვევაში, ამ კონკრეტულ შემთხვევაში არ გადმოგვცეს იგივე იმ ადამიანის ცხედარი, რომელსაც ელოდება დღეს მისი ოჯახი. აქედა გამომდინარე, ჩვენ ხედავთ იმას, რომ რუსეთმა რეალურად დაინახა ის, რომ პოლიტიკური ფასი მსგავს შემთხვევებში, რომელიც მას შეიძლება მოთხოვნ, რომ გადაიხადოს, ან არის დაბალი, ან საერთოდ არ არსებობს. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ხელფეხი ოკუპანტებსაც და რეალურად, რა თქმა უნდა, იმ კონკრეტულ პირებს, რომლებიც დავალებებს ასრულებენ, აქვთ გაცილებით უფრო გახსნილი 82-ის მკვლელობა, როდესაც პირდაპირ გადმოდიან და ადამიანს ესვრიან კამერების, ასე ვთქვათ, თვალწინ. იგივე ეს ფაქტი, როდესაც იტაცებენ ადამიანებს და რეალურად რამდენიმე დღეში ვიგებთ, რომ ერთ-ერთი მათგანი არის მოკლული. აი, ხშირად ამბობენ, ბატონ გიორგი, რომ 82-ის შემთხვევის გაგრძელება არის ეს პირდაპირ, უფრო სწორად მიზე შედეგობრივ კავშირსაც კი ხედავთ. კი, ზუსტად, როდესაც ამბობთ. აი, შეგიძლიათ მითხრათ, აი 82-ის ეს ძალიან ძიმე შემთხვევა, როდესაც მოხდა,
რა უნდა გაეკეთებინა საქართველოს ხელისუფლებას? ვახო, ბოლო წლებია ყოველს დიდი პრობლემა რა არის, ამის მომსწრე მე ვარ. გარკვეულ წილად ერთ-ერთი ვიზიტის დროს, როდესაც ჩვენ ლიტველ მეგობრებს და კოლეგებს ხვდებოდით, ისინი გაცილებით უფრო აქტიური და მონდომებული არიან იმაზე, რომ რეალურად რუსეთზე განხორციელდეს ზეწოლა, ვიდრე თავად დევანდელი ხელისუფლება. იმიტომ რომ რეალურად ვთქვათ, იგივე ჩვენი მეგობრები ესტონელები, ლიტველები უფრო უკიჟინებენ ხელისუფლებას, რომ აქტიური იყვნენ ამ საკითხში, ვიდრე მას თავად გააჩნია ამის მონდომება. ჩვენ მუდმივად ვიღებთ ინფორმაციას, ვთქვათ, იგივე აბაშიძის და კარასინის სადაც გაურკვეველ შეხვედრებზე. მუდმივად არის იმაზე ინფორმაცია, რომ ჩვენი სპეცსამსახურები, მათ შორის კონდაზორვის სამსახური არის ჩამოშლილი, არაეფექტური და რეალურად ვერ მუშაობს. უამრავი პრობლემაა, იგივე თუ როგორ ხდება კონტროლი აი ამ ეგრეთ წოდებული ადმინისტრაციული საზღვრის მიმდებარე ტერიტორიაში. ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი პრობლემა დაგროვილი და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, მთავარი ამის ყველაფრის მიზეზი არის ის, რომ რუსეთი არის აბსოლუტურად მოდუნებული ამ შემთხვევაში და არ ელოდება არანაირ პრობლემას იმ შემთხვევაში, თუ იგი კიდევ უფრო მეტ საძაგლობას და უკანონობას ჩაიდენს და დაარღოს ჩვენი მოქალაქეების უფლებებს, მათ შორის ესოდენ ძიმე კი ბატონო, აი კიდევ ერთხელ დავსვამ ამ შეკითხვას, რა შეგვიძლია და რას ვერ ვაკეთებთ ან არ ვაკეთებთ? აი რა შეგვიძლია, აი მოხდა ეს კონკრეტული ფაქტი, ვისაუბრეთ ახლა, თქვენც აღწერეთ ეს სიტუაცია, როგორც მიგაჩნიათ, რომ აი ამ ყველაფერმა, ამ გარემოებებმა მოგვიყვანა ამ მდგომარეობამდე, მაგრამ აი ახლა კონკრეტულად ეს შემთხვევა მოხდა, ძალიან სამწუხარო და ტრაგიკული, რა უნდა გააკეთოს საქართველოს ხელისუფლებამ? ახო, ერთ-ერთი ჩვენი ევროპული საქართველოს ინიციატივა, რომელიც რა თქმა უნდა, ჩემი აზრით, შეიტანს ძალიან დიდ წვლილს იმისთვის, რომ გარკვეულ წილად მიხვდნენ ოკუპანტები, რომ მსგავს შემთხვევებს შეიძლება მოყვეს გარკვეული ფასის გადახდა. ეს არის ეგრეთ წოდებული 80-იანის და ტატუნაშვილის სიის შემუშავება. ასევე რას გულისხმობთ ამაში, რომ სიაში შევიდეს ყველა ის პირი, არა უშუალოდ შემსრულებლები და მკვლელები, ამ შემთხვევაში თუ არ ვწდები აქ კანჯიოღლიზე და ასე ვთქვათ სხვებზე თუ იქნება საუბარი, ასევე ყველა ის პირი, რომელსაც პირდაპირ ან ინიბი დამოკიდებულება, ურთიერთობა შეიძლება ქონოდ ამ ფაქტთან და ვინც ხელს აფარებს ამ ადამიანებს და ხელს უწყობს მათ დაუსჯელობას, რათა მათ შეექვნათ გადაადგილების პრობლემები, შეექვნათ საბანკო გადარიცხვებით სარგებლობის პრობლემები. ამის მექანიზმები არსებობს, ხო? იგივე მაგნიცკის სია არსებობს, ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომელშიც შესულია არაერთი რუსი მაღალჩინოსანი და პოლიტიკოსი, ასევე ის პირები, რომლებიც პირდაპირ ან ინიბად ჩართული იყვნენ ამ ადამიანის გარდაცვალებაში. ამას ემატება ისიც, რომ არსებობს, რა თქმა უნდა, არსებული მექანიზმები, რომლებიც შეიძლება გაცილებით ეფექტურად გამოიყენონ, როდესაც გავს ფაქტი ხდება. პოლიტიკური ოპოზიცია ცხადია, რა თქმა უნდა, რომ ყოველთვის ხელისუფლებას არა მარტო გააკრიტიკებს, ასევე მიუთითებს კიდევაც, რა უნდა გააკეთოს, მაგრამ თავად ხელისუფლებიდან უნდა მოდიოდეს სიგნალები. მოდი აი ამ საკითხს გავყვეთ, ბატონ გიორგი, აი თქვათ მსგავსი სია შედგა და გვაქვს ეს სია. ეს სრულად იქნება ჩვენი საერთაშორისო თან პარტნიორებისგან, თანამეგობრობის ხიდან მხარდაჭერილი იმგვარად, რომ თუ ვინმეს რაიმე შეხება ქონდა, 82-ია საკითხი იქნება თუ ტატუნაშვილის, რომ მათ თავის თავზე იგრძნონ ამ ფასის გადახდა. ეს იმოქმედებს პრაქტიკაში, რეალობაში ეს განხორციელდება? ვახო, საბედნიეროდ საქართველოს დღემდე შემორჩა ერთგული მეგობრები და მხარდამჭერები. ეს არის არაერთი ქვეყანა და მათ შორის, რა თქმა უნდა, ჩვენი ყველაზე დიდი სტრატეგიული პარტნიორი ამერიკის შეერთებული შტატები და რა თქმა უნდა ევროკავშირი და არაერთი წევრი სახელმწიფო, რომელიც პირიქით გეუბნები, რომ იქით მოწადინებულია და პროაქტიულია ხშირად ჩვენ ხელისუფლებას შეახსენოს, რაოდენ დიდი პრობლემის წინაშე ვდგავართ ოკუპანტთან მიმართ. რა თქმა უნდა, თუ ეს იქნება აღქმული, რომ ნამდვილად არის ხელისუფლების, ასე ვთქვათ, ინიციატივაც, ნებაც და ისიც, რომ ვთქვათ, ამ სიამ პრაქტიკაში იმუშავოს, დღეს არის ძალიან კარგი მოცემულობა ამისთვის, როდესაც რუსეთი რეალურად იმყოფება ის მდგომარეობაში, სადაც დღემდე არის საუბარი არა მარტო სანქციების შენარჩუნებაზე, ასევე სანქციების გაძლიერებაზე და კიდე დამატებითი სიების შემუშავებაზე. რა თქმა უნდა, თუ ჩვენ ყველა შევაწუხებთ და რეალურად ლეგიტიმური, ასე ვთქვათ, საფუძველი არსებობს იმისა, რომ ამ სიამ იმუშაოს. რა თქმა უნდა, ამისთვის აუცილებელია ისიც, რომ ხელისუფლებამ კარგად გაითავისოს, რომ ეს არის მიუხედავად იმისა, რომ საპარლამენტო ოპოზიციის ინიციატივა, ეს არის რეალურად ის, რაც ჭირდება დღეს ქვეყანას. ასევე, რა თქმა უნდა, ოკუპაცია და საქართველოს, ასე ვთქვათ, ინტერესების დაცვა, რომელიც უკავშირდება იგივე მის ნატოსა და ევროკავშირში ინტეგრაციას, ეს არის ის თემები, სადაც მთელი საზოგადოება, მათ შორის, ასე ვთქვათ, პოლიტიკური
სპექტრიც უნდა იყოს ერთიანი და თანმიმდევრული. მე აქ გულისხმობ, რა თქმა უნდა, პროდასავლო პარტიას. გასაგებია, ბატონ გიორგი, არ ვიცი, ძნელი სათქმელია ხელისუფლება ამ თქვენს ინიციატივას გაითვალისწინებს, არ გაითვალისწინებს, რაიმე ფორმით გაითვალისწინებს თუ ასე შემდეგ ეს, მაგრამ ყველა ვარიანტი თუ კი ასეთი რამ მოხდა, ეს გარკვეულ დროს მოითხოვს. ახლა ყველაზე სწრაფად რაც არის გასაკეთებელი არის ის, რომ ტატუნაშვილი დაუბრუნდეს თავის ოჯახს, გარდაცვლილი დაუბრუნდეს. აი ახლა რა უნდა დაწოლა რუსეთზე, კიდე ერთხელ გავიმეორებ. რა თქმა უნდა, მათ ადრე თუ გვიან მოუწევთ, რომ ცხედარი გადმოგვცენ და რეალურად ოჯახმა, ასე ვთქვათ, ეს მაინც მოახერხოს, რომ ეს ადამიანი, ასე ვთქვათ, რეალურად გადმოცემული იქნას ჩვენთვის და დაბრუნდეს, ასე ვთქვათ, დაიტიროს მისმა ოჯახმა. მაგრამ აქ თავი პრობლემა რა არის, რომ თუ ზეწოლა არ იქნა სათანადო, ეს შეიძლება გაგრძელდეს უსაშველოდ მრავალი დღის განმავლობაში და კიდე უფრო დიდი ტკივილი და ტანჯვა მიადგეს ოჯახს და განსაკუთრებით დედას, რომელიც ყველამ ვიხილეთ ტელევიზორში. ასე რომ აქ, რა თქმა უნდა, საჭიროა ყველა ბერკეტის ამოქმედება და ეს, რა თქმა უნდა, თქვენ ნახეთ, რომ აიტაცა არაერთმა ჩვენმა მეგობარმა, არაერთი ევროპარლამენტარი გამოეხმაურა ამას, შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტი და უამრავი ამ ქვეყნის მეგობარი, რომელიც ძალიან კარგად ხედავს იმას, თუ რა ბოროტებაა რეალურად რუსეთი და რისი ჩამდენია იგი. თუმცა კიდე ერთხელ გავიმეორებ, მივყვები ამ ხაზს, 4-2-ა, რომელიც მოკლეს არც თუ ისე დიდი ხნის წინ, პოზიცია ხელისუფლების, რომელიც იყო აბსოლუტურად რეაქტიული და არა პროაქტიული, რეალურად არასამთავრობო სექტორი, პოლიტიკური ოპოზიცია, ეს იყო ზოგადად ის ადამიანები, ვინც ახსენებდნენ ხელისუფლებას, რომ აქ რაღაცაა გასაკეთებელი, რომ ეს ადამიანი უნდა ცირკულარზე დაჯდეს, უნდა ვიმუშაოთ, რომ რეალურად იგი პასუხისგებაში მიეცეს და ასე შემდეგ. მაგრამ კიდე ერთხელ ვიმეორებ, აი იმ პოლიტიკამ, რომელიც წარმოებს, აქ არავინ არ ამბობს იმას, რომ გაიქცე და რუსეთს ომი გამოუცხადო, მაგრამ რეალურად, რა თქმა უნდა, არსებობს ბერკეტები, რომ აწიო პოლიტიკური ფასი თითეული მსგავსი ფაქტის ჩადენისთვის. რუსეთი ერთადერთი პატრიოტი სცემს ძალას, როდესაც იგი ხედავს, რომ შენს უკან დგას ცივილიზებული სამყარო, რომელიც მას პასუხს მოთხოვს ნებისმიერ მსგავსი შემთხვევისთვის, რა თქმა უნდა, ორჯერ დაფიქრდებიან რეალურად ჩაიდინონ თუ არა მსგავსი რამ და გარდა ამისა, თუ მსგავსი ადგილი ექნება, აბუჩათ მაინც აღარ აგიგდებენ. დღეს რეალურად არის სულ დაცინვა ჩვენი სახელმწიფოსი ოკუპანტების მხრიდან.